მოგესალმებით ჩემო გარგებო, თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. სადაც ახლა უნდა ჩავატარო ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. პირველი მამაკაცი, პირველი ინტიმი, ცოლად შერთვის თემა. აბა ვნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, ამ სქემაზე იქნება განლაგებული შემდეგი შეკითხვები. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? მოდით დავაწყოთ უკვე თან და თან გეტყვით ამ შეკითხვებსაც. ესე იგი, პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? სამი სქემაც დავხატო ბარემ. ესე იგი, პირველი: როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? და აი ამ პირველ შეკითხვაში იქნება ქვეპუნქტები, ქვეშეკითხვები. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას დასაწყისში, ამ ურთიერთობის დასაწყისში, მისი გრძნობები, მაშინდელი გრძნობები და ეხლა მისი გრძნობები. ესე იგი, პირველში იქნება ასეთი: დასაწყისში მისი გრძნობები და ეხლანდელი მისი გრძნობები. შემდეგ მეორე შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას? მესამე: აი ამ ეხლანდელ ურთიერთობაში იქნება აქაც ქვეპუნქტები. ეს შეცდომა იყო თუ ბედნიერების მომტანი თქვენთვის? შეცდომა თუ ბედნიერება? ბედნიერება. და მესამე შეკითხვა, ეს იქნება: დაოჯახების პერსპექტივა რამდენად არის აი ამ ურთიერთობაში? დაოჯახების პერსპექტივა. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. თქვენ შეგიძლიათ ამ ვარიანტებიდან ლადარის პრინციპით ამოირჩიოთ რომელიმე: პირველი, მეორე ან მესამე, ან მოუსმინოთ სამივე ვარიანტს და რომელიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. თუ არც ერთი ვარიანტი არ რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვის არ ყოფილა. სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდე, ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. გავშალოთ ოშოძენ ტარო, რას გვეტყვის. პირველი ვარიანტისთვის, პირველი ვარიანტისთვის ეხლა მე აი ვჩეხავ აი ამ დასტას. ვჩეხავ. კიდევ სამჯერ გავაკეთებ ასეთ მოძრაობას: 1, 2, 3. აბა ნახოთ, რას გაჩვენებთ ამ ურთიერთობასთან შესაბამის არკანს ოშოძენ ტარო პირველი ვარიანტისთვის. აი ეს არის არკანი, რომელიც მიუთითებს თქვენს მდგომარეობას. ეს ნიშნავს იმას, რომ იყვებით ცხოვრების დინებას, მას არაფერს არ აძალებთ და ისიც არაფერს არ ფიქრობს და ელოდებით მის გადაწყვეტილებას. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ამ ურთიერთობის დასაწყისში, ანუ მისი გრძნობები, მაშინდელი მისი გრძნობები. მისი გრძნობები ეხლა. შემდეგ მეორე შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას?
აქვე იქნება ქვეპუნქტები, ქვეშეკითხვები, ასე ვთქვათ. როგორ ხედავს ტარო თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას? ეს შეცდომა იყო თქვენი მხრიდან, როგორც შეცდომა, თუ როგორც ბედნიერება? ანუ ხო არის ურთიერთობა, როცა ადამიანი კმაყოფილდება იმ ბედნიერებით და აღარ ფიქრობს უკვე ის დაოჯახდება თუ არა ამ პიროვნებასთან. და მესამე ეს არის დაოჯახების პერსპექტივა ამ პიროვნებასთან. ანუ ესე იგი, ვსაუბრობთ ჩვენ დღეს ასეთ თემაზე: პირველი მამაკაცი, პირველი ინტიმი, ცოლად შერთვის თემა. ვნახოთ. პირველი. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ეს ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში არის გარდამტეხი პერიოდი, რომელიც ყოფს თქვენს წინა პერიოდ ცხოვრებისაღაც ეტაპს მეორე ეტაპისგან. ნუ ბუნებრივია. ქვეპუნქტი დასაწყისში, მისი გრძნობები მაშინ. მისთვისაც ერთი წამით, აბა მეორესაც ამოვიღებ და მისი გრძნობები ეხლა. მისი გრძნობები მაშინ შემოკარგო. მისი გრძნობები იყო, რომ იყვნენ თავდავიწყების გრძნობები, რომ ის არაცნობიერებდა თუ რა ხდებოდა მის ცხოვრებაში. ჩაუვარდა ესეთი შემთხვევა ხელში და მან უარი ვერ თქვა თქვენზე. და შეიძლება ითქვას, რომ რაღაც რისკების ფასად მან დაამყარა თქვენთან ურთიერთობა. რაც შეეხება მის ეხლანდელ გრძნობებს, მისი ეხლანდელი გრძნობები არის ასეთი. ეს გრძნობები ჩანს უკვე რაღაც მინავლებული, ჩამქრალივით, და იცით როგორ არის, უკვე მიყვება ცხოვრების დინებას. და იქნება არ იქნება, მაგრამ ეს ისეთი სიტუაცია, რომ თუ არ შეაჯანჯღარით და თუ არ გამოაფხიზეთ, ისე ეს პიროვნება არ იფიქრებს თქვენთან დაქორწინებაზე. ხომ გესმით? ისე ეს არ იფიქრებს, იმიტომ ის მიჩეულია უკვე ასეთ ცხოვრებას თქვენთან, მორგებულია, გესმით? და მას გონია, რომ თქვენც შენივრად გრძნობთ მასთან ერთად თავს. არა კი, შეიძლება თქვენ შენივრად გრძნობთ თავს, ბედნიერად გრძნობთ თავს, მაგრამ თქვენ გინდათ მასთან, ვიტყვენ, დაკანონება ამ ურთიერთობზე, როდემდე უნდა იყოთ, ხო ესეა? ბუნებრივია, როდემდე უნდა იყოთ აი ასეთნაირ ურთიერთობაში. სხვა თუ არაფერი, დრო გეკარგებათ, წლები მიდის, ძვირფასი წლები, როცა შეიძლება, რომ თქვენ უკეთესად გაატაროთ ეს თქვენი დაოჯახებით, თქვენი შვილებით, ბედნიერებით და ასე ვთქვათ, ოჯახის შექმნით. და ამ დროს ეს პიროვნება გიჭამთ თქვენ საუკეთესო წლებს. აი ეს არის, მეტი არაფერი. შემდეგ მეორე, ეს შეცდომა იყო ეს ურთიერთობა თუ ბედნიერება? აბა ვნახოთ, აბა როგორ ხედავს ტარო როგორც შეცდომას. ესე იგი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აბა ჯერ ვნახოთ ეს. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აი ნახეთ, თქვენი ურთიერთობა ვერც ერთი ვერაცნობიერებთ ჯერჯერობით, რაც ხდება. თქვენ ცხოვრობთ დღევანდელი დღით, ღებულობთ ამ სიამოვნებას. დღეს იქნება თუ ხვალ იქნება, მაინც შეხვდებით ერთმანეთს, ისიც იქ მაყოფილებს თავის ჟინს და თქვენც, რა თქმა უნდა, მარტო არ ხართ და მოკლედ რა. და შემდეგ შეცდომა, აი როგორ ხედავს ტარო აი ამ ურთიერთობას? როგორ შეცდომას? აბა ვნახოთ, ეს შეცდომა თქვენ, ეს ურთიერთობა, აბა რა თქმა უნდა შეცდომა. ადამიანი დიპლომატი, რომელიც სარგებლობს ამ ურთიერთობით. მამაკაცი არაფერს არ კარგავს, მინდა გითხრათ, შემოკარგო. არაფერს აბსოლუტურად. ის მამაკაცია, всё. გაივლის, გამოივლის თქვენთან და წავამერე სხვასთან. ხო გესმით? მაგრამ ის მამაკაციც, ესე იგი, თუ გაეპარა რაღაცა მომენტი, ხო, შეიძლება დარჩეს ბერბიჭად. დაასაოჯახებელი, ასე ვთქვათ, და უშვილძიროთ. ამიტომ თქვენ მაინც იფიქრეთ, ხო? ის თუ არ ფიქრობს და უშვაც თავის ცხოვრებაზე, თავის მომავალზე, თქვენ იფიქრეთ. და აბა ახლა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს, აი ამ ნაბიჯს,
როგორც ბედნიერებას, როგორც თქვენთვის ბედნიერებას, აბა შეხედეთ რა კარტი ამოვიდა. ეს არის არკანი, რომელიც როიტყვიან აი ბომბზეროზის ადამიანი, რომ აი კონტროლს უწესებს თავის თავს, რომ უკვე გრძნობს, რომ აი სად შეტოპა და რომ არ იყო ეს მისი როიტყვიან მისთვის დამახასიათებელი ნაბიჯი და მან გადადგა ეს ნაბიჯი. და ეს არის როიტყვიან თვითკონტროლი, რომელიც ბოჭავს თავის თავს, რომ არ გააკეთოს რაღაცა ნაადრევი და არადა თვითონაც ვერ ერკვევა ეს ნაადრევი იქნება თუ დროული გადაწყვეტილება, ხო გესმით? და ვნახოთ, მე გადაწყვეტილებაზე ვგულისხმობ რას, იცით? რომ დააყენოთ თქვენ საკითხი ამ პიროვნებასთან, ბოლოს და ბოლოს რას ისავ, თუ ასე გააგრძელებ, მე არ მაწყობს. ეს შენი ნება, შენ შეგიძლია წახვიდე ჩემი ცხოვრებიდან, მაგრამ მე მინდა, რომ ჩვენ დავაკანონოთ ჩვენი ურთიერთობა. ხომ გესმით? აი რაღაც აი ამაზე იკავებთ თავს, იმიტომ რომ თქვენ ელოდებით მისგან გადაწყვეტილების მიღებას. შემდეგ მესამე, რამდენად არის დაოჯახების პერსპექტივა ბოლოს და ბოლოს ამ ურთიერთობაში? აბა ვნახოთ. რა კარტი ამოვიდა? ხედავთ, როგორი ნეგატიური კარტია, ხო ესია? ბოლოს და ბოლოს თქვენ ეს ფიქრები ძალიან დაგძაბავთ, ძალიან გაგაღიზიანებთ, შეიძლება შიზოფრენიამდეც მიგიყვანოთ. Ну, არა, შიზოფრენია გამოვრიცხოთ, რაღაც ალეგორიულად არის აი აქ შინაარსი, აი ამ არკანის. უბრალოდ ძალიან გაგანერვიულებთ ეს სიტუაცია. იმიტომ რომ როიტყვიან არ გაკმაყოფილი, ფიზიკურად შეიძლება კმაყოფილდებოდეთ, მაგრამ თქვენ სულს, თქვენს მოთხოვნებს, თქვენ სხვა მენტალურ მოქმედებს აი ეს ურთიერთობა არ აკმაყოფილებს, ხომ გესმით? თქვენ გინდათ მეტი ამ ურთიერთობიდან, ვიდრე არის ფიზიკური დაკმაყოფილება. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. აბა ნახოთ მეორე ვარიანტი რას გვეტყვის. იქნებ მეორე ვარიანტი უფრო ბედნიერი იყოს. კიდევ სამჯერ ავჩეხავ და გაჩვენებთ, როგორ ხედავს ტარო აი თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაციას გაჩვენებთ. აბა, ესე იგი 1 2 3 როგორ ხედავს, რა ხდება აქ? აბა ნახოთ, რა ხდება. ეს არის ახალი ხედვა. კი ბატონო, ახალი ხედვა. აქ შესაძლებელია რაღაცა პერსპექტივა იყოს თქვენი დაქორწინების. აბა ნახოთ, შევხედოთ. განვიხილოთ ეს მეორე ვარიანტი, რა ინფორმაციას ვთავაზობს ოშოძენ ტარო. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? მეორე ვარიანტი. დასაწყისში, ამ ურთიერთობის დასაწყისში მისი გრძნობები როგორი იყო? მის გრძნობებს როგორ ხედავს ტარო დასაწყისში, ურთიერთობის დასაწყისში და მის გრძნობებს ეხლა? მის გრძნობებს ეხლა. შემდეგ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას? ეს შეცდომა იყო თუ უბრალოდ ბედნიერებაზე გამოკიდება, ბედნიერი წუთები? შემდეგ დაოჯახების პერსპექტივა მესამე. აი ეს პირველი, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ეს არის ურთიერთობა რაღაცა ბედნიერი წუთებით, რომელიც აი გაბედნიერებთ ორივეს,
სულის და ხორცის ორივეს, რაი სულიერად და ხორციელად. აბა ვნახოთ მისი გრძნობები დასაწყისში როგორი იყო. მისი გრძნობები დასაწყისში იყო ასეთი. ხდებოდა შედარება მის წინა შეყვარებულთან და თქვენთან, ახდენდა ესა შედარებას. აბა ნახოთ შემდეგ, ეხლა როგორია მისი გრძნობები თქვენთან. ეხლანდელი მისი გრძნობები არის უფრო ღრმა და უფრო ინტენსიური, შეიძლება ითქვას, წინადელ გრძნობებთან შედარებით. შემდეგ ეს მომწონს უკვე, ეს მომწონს, ვინაიდან თავდაპირველ გრძნობებს ჯობნის დღევანდელი გრძნობები, რომელიც უფრო არის ბრწყინვალე თქვენთან დამოკიდებულებაში. შემდეგ მეორე შეკითხვა, როგორ ხედავს წარო თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას? თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა ეს არის ჩაღრმავების, სულის ჩაღრმავების და რო იტყვენ, აი ერთმანეთის შეცნობის და რაღაცების გადაფასების ამ ურთიერთობაში. ესეც მომწონს, ეს არის ღრმა ურთიერთობის მანიშნებელი. შემდეგ ამ მეორე შეკითხვასთან დაკავშირებით შეკითხვებია. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას თქვენ ცხოვრებაში, ეს შეცდომა თუ როგორც ბედნიერება? იცით, შეცდომას არ აღიქვამს ტარო ამ ურთიერთობას. და რაც შეეხება ბედნიერებასთან დაკავშირებით, ეხლა როგორი რაღაცაა, იცით, ეს არის მეორე ვარიანტი და აქ მე ვხედავ, აქ ჩანს უფრო სწორად, ყველაფერი კარგად მიდის, ყველაფერი კარგად, თავიდან გაცნობიერება ხდება და გაცნობა ხდება თქვენი იმ პიროვნების მხრიდან და შემდეგ როცა დაგაფასად, შემდეგ უკვე მისი გრძნობები ჩანს უფრო ღია. შემდეგ უკვე დაფიქრება ჩანს, თქვენი შეცდომა, როგორც თქვენ შეცდომას არ ხედავს აქ ტარო თქვენ შეცდომას, მაგრამ თქვენს ნაყოფიერებას ხედავს, თქვენი ფეხბურთიმობა ჩანს აქ და რაც არის დიდი შეცდომა, მაგრამ მეორეს მხრივ დიდი ბედნიერება, რა თქმა უნდა. თქვენ ერთის მხრივ გახდებით დედა, მაგრამ მეორეს მხრივ ვნახოთ, შეინარჩუნებთ ამ მამაკაცს. აბა ვნახოთ მესამე შეკითხვა, დაოჯახების პერსპექტივა. ნახეთ, ახლა აქ ესეთი რაღაცაა მოვიდა. რაღაცა პირობებს გიყენებთ ცხოვრება და თქვენ უნდა გადაწყვიტოთ ეს თუ ეს. თქვენ იზიარებთ საზოგადოების და სოციუმის აზრს, ოჯახის აზრს და იცით რა არის. მოდით, აი ახლა ეს არკანი თქვენ მიგანიშნებთ იმას, რომ თქვენი მოქმედოთ თქვენი ინტუიციის და თქვენი ქვეცნობიერის მიხედვით, თქვენი სურვილის მიხედვით, როგორც აი ეს სიტუაცია გიჩვენებთ, აი მისი მიხედვით, რამდენადაც აი აქ ჩანს უკვე თქვენი ფეხბურთიმობა და რაც არ უნდა იყოს მიზეზი, ხო, თქვენ ეს ფეხბურთიმობა არ უნდა შეწყვიტოთ, ვინაიდან ახალ სიცოცხლეს როიტვენ ედება აი საფუძველი ახალ სიცოცხლეს, ახალ სულს და არავითარ შემთხვევაში თქვენ უფლება არ გაქვთ, მორალური უფლება, რომ მას შეუწყვიტოთ სიცოცხლე. ამიტომ ყველაფერზე უნდა წახვიდეთ, რომ როიტყვიან, აი არ მიაქციოთ ყურადღება. აი სწორედ აი ეს არის მაგის ნიშანი, რომ არ მიაქციოთ ყურადღება თქვენს ოჯახის წევრებს. ვინ რას იტყვის, საერთოდ გაუკეთეთ იგნორი და დამიჯერეთ მე თქვენ. მოდით აბა ვნახოთ ეს თქვენი ნაბიჯი, აი ასეთი ნაბიჯი რა შედეგს გამოიღებს. ვნახოთ მომავალში ვიძახი. ვნახოთ აბა როგორ დაგასაჩუქრებთ თქვენ აი ასეთი გაბედულება. თუნდაც დაუშვათ ამ მამაკაცმა არ იქორწინოს თქვენზე. ვნახოთ რა შედეგს გამოიღებს. ეს არის ინტენსიურობა, ეს არის დიდი ენერგია, რომელიც თქვენ გამოგკვებავთ აი ამ ძიმე სიტუაციაში, ამ ძიმე მომენტში. სამყაროდ გას თქვენს გვერდით და გკვებავთ აი ძლიერი ენერგიით. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. და ვნახოთ აბა, დაგვრჩა მესამე ვარიანტი.
რას გვეტყვის, რას გვიკარნახებს მესამე ვარიანტი. Ай შეგიძლიათ შემოკარგო მეორე ვარიანტისთვის, აი ეს არკანი დასკრინოთ და შეინახოთ. Ეს არის ბედნიერების, ნაყოფიერების ხალხმერთი. Და ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. Და მესამე ვარიანტი დაგვრჩა. Და საუბრობთ ასე თემაზე. Პირველი მამაკაცი. Პირველი ინტიმი, ცოლად შერთვის თემა. Აბა ნახოთ. Პირველი, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? Ამ პირველ შეკითხვაში შედის ორი შეკითხვა. Როგორ ხედავს ტარო მის გრძნობებს დასაწყისში და მის გრძნობებს ახლა? Შემდეგ მეორე შეკითხვა. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ახლანდელ ურთიერთობას? Როგორც შეცდომას თუ როგორც ბედნიერებას? Და მესამე შეკითხვა, ეს არის დაოჯახების პერსპექტივა. პირველი, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? Ეს პიროვნებაც თქვენთან ურთიერთობა მისთვის იყო როგორც აი მორიგი რაღაცა სასიყვარულო ურთიერთობა. დასაწყისში მისი გრძნობები, როგორ ხედავს ტარო მის გრძნობებს დასაწყისში? დასაწყისში იყო აი ძალიან აღტკინებული ეს პიროვნება. Და ნახოთ მისი ახლანდელი გრძნობები. Миси ихландели гцнобები უკვე რაღაცა მიჯაჭვულობას გრძნობს, მიჯაჭვულობას და როიტყვიან თავს ვეღარ აღწევს თქვენგან, თუმცა უნდა თავის დაღწევა, მაგრამ რაღაცა ბოჭავს, რაღაცა სიტუაცია ბოჭავს, რომ ვეღარ ბედავს, როიტყვიან აი ძველებურ თავისუფლებას ვეღარ უბრუნდება. ხომ გესმით? Აბა ნახოთ მეორე შეკითხვა. ეს იყო როგორ ხედავს ტარო თქვენს ახლანდელ ურთიერთობას? თქვენს ახლანდელ ურთიერთობას ასე ხედავ ჩემო კარგო. ეს აღარ არის ისეთი ურთიერთობა როგორიც იყო ადრე. აღარ არის ისეთი ურთიერთობა, რაღაც უფრო დაიძაბა სიტუაციაც. Და ნახოთ აბა ეს შეცდომა იყო თუ ბედნიერების მომტანი თქვენთვის? აბა ნახოთ შეცდომა იყო ჩემო კარგო. აბა ბედნიერების მომტანი ნაკლებად. Და მესამე დაოჯახების პერსპექტივა რამდენად არის? დაოჯახების პერსპექტივა ნაკლებად არის, მაგრამ დაფეხმძიმების პერსპექტივა დიდია. აი ესეთი იყო მესამე ვარიანტიც. Ну აქ რა შეკითხვა შეიძლება კიდე დავსვათ? Аба დაოჯახებაზე, დაოჯახებასთან დაკავშირებით მისი ფიქრები, როგორ ხედავს ტაროს კარტი დაოჯახებასთან დაკავშირებით მისი ფიქრები? მისი ფიქრები. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ესე იგი აქ ამოვიდა დაოჯახებასთან დაკავშირებით მისი ფიქრები. Аба ვნახოთ ეს მისი გადაწყვეტილება იძულება თუ სურვილი? ვნახოთ აბა, იძულება. თუ მისი სურვილი, როგორ ხედავს ტარო? იძულება. თუ მისი სურვილი? იცით, ერთმანეთს არ გამორიცხავს ისეთი ინფორმაცია ამოვიდა, თუმცა რაღაცა უძნელდება. რაღაცა მის ძალებში არ შედის აი ეს დაქორწინება, მაგრამ მაინც არის დიდი პერსპექტივა, რომ ეს დაქორწინება მოხდეს. მაინც არის. ხო, ეს არის მესამე ვარიანტი.
ჩვენ გავშალეთ სამი ვარიანტი ჩემოკარგებო და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. პირველი მამაკაცი, პირველი ინტიმი, ცოლა ჩერთვის თემა. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა აღნიშნულ თემაზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე მადლიერების გამოხატვა შეგიძლიათ, ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ არის მოწონების ნიშანი და დალაიქეთ მას. აი ეს იქნება თქვენი მხრიდან მადლიერების გამოხატვა. ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა მიუახლოვდა დასასრულს და აქვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის. ჩემს ტელეფონის ნომერში გახსენებთ 599577343, WhatsApp-ში ან Viber-ში მომწერეთ ან დამირეკეთ, ჩავნიშნოთ დრო და საათი პერსონალური გაშლისთვის და მე და თქვენ ვიქნებით მხოლოდ ონლაინში, თქვენ დასვათ შეკითხვებს და რო გიპასუხებთ. აქვე დაგემშვიდობებით. გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.